ამისაც თქვენ უყურებთ კურიერ 6 საათზე, მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. თავდაცვის მინისტრის გადაწყვეტილება, რომელმაც სამხედრო ექსპერტების უარყოფითი რეაქცია გამოიწვია. შერჩევის კომისიის გარეშე გენშტაბის თხოვნის საფუძველზე საჰაერო ძალების სარდლად თადარიგის ოფიცერი სერგო ნინუა დაინიშნა. წოდება, უცხო ენა და კვალიფიკაცია. გენშტაბი არ უარყოფს, რომ ვიცეპოლკოვნიკი ნინუა ამ თანამდებობის დასაკავებლად სამ მთავარ კრიტერიუმს ვერ აკმაყოფილებს, თუმცა მისი დანიშნვის გადაწყვეტილება იმით ახსნეს, რომ ნინუა იყო ის სამხედრო, რომელმაც საჰაერო თავდაცვის გეგმა წარადგინა. კურიერში 9 საათზე ხდება თუ არა არაკვალიფიციური კადრების დანიშნვა ქართულ არმიაში და რა ცვლილებები ელის ქართულ საჰაერო თავდაცვას, რომელიც ერთ-ერთ სუსტ რგოლად ითვლება ქართულ არმიაში. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ვართ ეგრეთ წოდებულ ფორს მაჟორულ სიტუაციაში და გადაწყვეტილებები საჭიროებს ისერ მოქმედებას, გვერდი აუარეთ შიდა რეგულაციებს, მაგრამ ამით კანონი არ დარღვეულა. გადაწყვეტილება იქნა მიღებული გამომდინარე იქიდან, რომ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ საჰაერო თავდაცვის და ავიაციის სარდლობის განვითარებაზე, ჩვენ მოვისმინეთ რამოდენიმე ხედვა ამ მიმართულებით და ერთ-ერთი ხედვა, რომელიც წარმოადგენს ბატონმა ნინუამ, აბსოლუტურად თავსებადი არის იმ ხედვაში, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია, რომელიც ასევე ჩვენ პარტნიორი ქვეყნების ექსპერტებს და მრჩევლებს გააჩნია. თუ კი რაიმე ამ შემთხვევაში იცვლება, ეს უნდა იყოს ჯერ კონცეპტუალურად დამუშავებული ხედვა წარმოდგენილი და ამ ხედვიდან გამომდინარე შესაბამის რესურსების უზრუნველყოფის პირობებში უკვე კონკრეტული ქმედების განხორციელება. რაღაცა ერთი კომპონენტის ყიდვა, მე რაღაც ადამიანების უკან დაბრუნება, ან ვიღაცის დანიშნვა, გადანიშნვა, ეს არის მექანიკური კომბინაციები, რომელიც საერთო ამოცანას არ ემსახურება.